გელოდის ამ უეცარი ცუდი ამბის შემდეგ ჩვენ კიდე განვაახლეთ ჩვენი ახალი სპექტაკლი მამბერი. Მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ქართულ ქორეოგრაფიულ სივრცეში ერთ-ერთი ინოვაციური ნაბიჯია და ბავშვებმაც დაძლიეს. Ეს მეტად ჩემთვის კიდე უფრო რაღაცა უფრო ძალას მაძლევს. Ბევრი ახალიც ჩაერთო ეხა ამ პროექტში და რა ვიცი, კარგია ზუსტად ეს არის კულტურის პოლიტიკაც, რომ ახალგაზრდა ბავშვები ახალ თანამედროვე სპექტაკლები და ასე შემდეგ. Ну, ადამიანებს საზოგადოებას რო გავაცნობთ ახალ ტენდენციებს, მაგალითად ტენდენციებს ხშირად ავხმარობ, იმიტომ რომ არ მინდა რომ ჩამოყალიბდეს მაგალითად ერთი და იგივე სტილის ტენდენცია. ხელოვნება უფრო მრავალფეროვანია და სუნთქავს რა, ასე ვფიქრობ. Da, წინ და წინ კიდევ ბევრი ახალი სპექტაკლები იქნება. Ეხლა სულ ყველა ვღელავთ, დღეს ყველა ჩემი მეგობრები თქვენ დაესწარით გენერალურ რეპეტიციას და მაყოფილი ვარ, მზადო ვარ 29-ში გულით და სულით მივიღებთ ყველა მაყურებელს. Მე ვფიქრობ, რომ მესამე სპექტაკლია ეს ჩვენი და ფაქტიურად ბილეთები არ დარჩა რა. Da, მოთხოვნადი გახდა რაღაცა ეს მამბერი და მოეწონათ და ვფიქრობ, რომ ამაში დიდი წვლილი კიდე შეიტანა კულტურის სამინისტრომ თავის, ну, პირველად მერიამ და მინდა რომ დიდი მადლობა უთხრა კახიკალაძეს და თელ მერიას, თელ კულტურის სამსახურს, ასევე დიდი მადლობა მინდა უთხრა გალბატონ თეატროლოგიას და თლიანად კულტურის სამინისტროს. Რო ესე გვერდში დაგვიდნენ, რომ კი ხედავთ ყველა, როგორ ამოიწია ქართულმა კულტურამ და ეს ნამდვილად გალბატონ თეას დამსახურებაა და კიდევ და კიდევ უსურვებ ბევრ პროექტებს. ჩვენი პროექტიც ერთ-ერთი აი ახლა საბალეტო სპექტაკლების სიაში მოხვდა და გამოიმარჯვა. ყველანი ძალიან გახარებულები ვართ, რომ კიდევ ერთხელ მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი სპექტაკლი გავაცნოთ ახლიდან კიდე ვინც არისო, წინაზე ვინც არ დაესრო. რა ვიცი რა, მე ვფიქრობ, რომ კარგ საქმეს ვაკეთებთ და ახალგაზრდობას ვაყვარებთ, ხელოვნებას. რატომ უნდა დავხარჯოთ თითოეული წუთი ხელოვნების გარეშე, მე არ ვიცი რა. Арт ერთი წუთი ხელოვნების гараჟში. Ахла უკეთესად იცეკვებინ, ასე მგონია, იმიტომ რომ ორჯერ უკვე შეასრულეს, ბავშვები მზად არიან. სექტემბერი, ოქტომბერი, ფაქტობრივად ორი თვე და მოუნდა ახალი სცენების დადგმას და დახვეწას. Да რა ვიცი, კარგი მოლოდინები მაქვს. Ам спектакль ძალიან ბევრი უშრომეს და ჩემი აზრით 29-ში ხალხს ვანახებთ, რაც უშრომეს დარბაზში და რაც ერთად გავიარეთ და ჩემი აზრით თავდაჯერებულად გავალთ სცენაზე და ამ სპექტაკლისთვის ძალიან დიდი ხანია რაც მომწოდებს და დიდი ალბათობით ყველანი გამოდივართ, ჩვენი საქმე ძალიან დარწმუნებულები ვართ, რომ ყველა 100% ვიზებოთ. ძალიან დიდ ხანს მომზადებოდით ამ დღესთვის და კარგად ვიცეკვებთ და მაყურებლებსაც მოეწონებათ. ფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. დღეს ვიმყოფებით ფოცხიშვილების ნაციონალურ ბალეტ მეტეხში, მათ სარეპეტიციო დარბაზში, სადაც ვიხილეთ სპექტაკლ მამბერის გენერალური რეპეტიცია. პრემიერა, რა თქმა უნდა, უკვე შედგა, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა წარმოადგინოს ანსამბლმა თავიანთი არაჩვეულებრივი სპექტაკლი, რომელიც გამართება 29 ოქტომბერს საღამო 7 საათზე. ყველას გელოდებით უგულშემატკივრად ამართას არაჩვეულებრივ ანსამბლს და მათ ხელმძღვანელებს, ბატონ დავით ფოცხიშვილს და ქალბატონ ნინო ქართველიშვილს. აღსანიშნავია, რომ წამყვანი შენ ხარ, რობერტი. ბატონო, დამდის პატივი და ყველას მინდა საკუთარ თავსაც წარმატებები უსურვო და ღმერთმა ქნას, რომ იმბრალოს მსგავსი სპექტაკლები და კიდევ მეტი. დიდი მადლობა.